ერთი წუთი დადეთ. სა რა გიდა? ადექი მე უნდა ჩამეკონოს ალბათ იმას. ჩემი ბარჯიში, არა, ეს მე. მე ჩემზე მაღალი ვარ. რა მინდა იცი გითხრათ? ჩემი ვარჯიში, რომელიც უკვე 40 წელია ძიმა დაგჭირდა. ოლიმპიადაზე 40 წელია ვაკეთებ ერთი და იგივე დროს 3 წუთი დილას. რომელსააზე? აი, სულ ეს არის? ანა არა, შეხედე ეს და ეს. და თეძო თეძო ჩატეხე? ნახე და შენ გამოაცხადე რეკლამა ჩვენ ვივარჯიშებთ. რა რეკლამა უნდა გამო? ჩაჩა, ზეპავენ გია ჯაჯანიძე და ნანიკო ხაზარაძე. კიდე კაი შეტყვევი არ გიყურებს, ეხა მიდი, ეჰე. ნო, ნო ეს გამოიწე. სწრაფად. რამდენი ეტაპი გაიარენ ცეკვებში? ეს არის სულ? მე 4. მე ცეკვებში. ესე უნდა ილაპარაკოთ ან. ლაპარაკ. ეს არ არის, არ არის დრო და თავს სხვა პროფილის ექიმი რო იგებს, აკუ პრო რა თქმა უნდა. ეს ერთი რაც მივხვდი, მიმღებლობა, რაც არის მოცემულობა, ეს არის ჩვენი ცხოვრება. სტრესის დროს ახალი იდეების გენერატორები ხვდებით და ასე შემდეგ. აქ და ახლა, რეკლამის დრო აქ და ახლა.